ზუგდიდში მუნიციპალურმა ტრანსპორტმა მოძრაობა დილიდანვე განაახლა. კორონავირუსის პრევენციის მიზნით ავტობუსებში მგზავრები პირბად ის გარეშე არ დაიშვებიან, ასევე დაცული იქნება დისტანცია. მუნიციპალური ტრანსპორტი ყოველდღე იმოძრავებს, გარდა შაბათკვირისა. ზუგდიდის ავტოპარკი 20 ახალი ავტობუსით განახლდა, ხოლო უახლოეს დღეებში დამატებით 5 ავტობუსით შეემატებათ. მუნიციპალურ ტრანსპორტზე მოქმედებს შეღავათები. შეღავათით ისარგებლებენ მოსწავლეები, სტუდენტები, უფასო სასადილოს ბენეფიციარები, პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ომის ვეტერანები და მათთან გათანაბრებული პირები, ასევე საპატიო ზუგდიდელები. მოსაცდელებზე დამონტაჟდა ელექტროტაბლოები, ასევე ქალაქის ცენტრალურ ნაწილში განთავსდა 5 სენსორული მონიტორი. გათვალისწინებულია რეგულაციები, აუცილებლად დაცული იქნება სოციალური დისტანცია, პირბადის ტარება. უნიშნულოვანესია ის გარემოება, რომ განახლებული პარკი ყავს ზუგდიდის მუნიციპალიტეტს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ დამონტაჟდა ელექტრონული სისტემები ავტობუსებში, რის შედეგადაც მოქალაქეებს ფულთან უშუალო შემხებლობა არ ექნებათ. ტრანსპორტში დამონტაჟებულია თანამედროვე ელექტრონული გადახდების სისტემა, რითაც შეუძლიათ ჩვენს მოქალაქეებს ისარგებლონ. ასევე აღსანიშნავია, რომ სრულად განახლდა ავტობუსების პარკი და ზუგდიდის მუნიციპალიტეტს მოემსახურება ახალი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ავტობუსები. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ უნდა დავიცვათ რეკომენდაციები და მოქალაქეები ავტობუსით გადაადგილება შეძლებენ მხოლოდ პირბადის გამოყენებით.